ადამ თავის გულში არ არის ღმერთი. გაიყვნენ და ჩაიდინეს სისაძახლე. აღარ არსებობს სიკეთის მქმნელი. Но ту вер შეიგწნეს სიმრუდის მქმნელებმა, რო ჩემერს ჭამენ, თითქოს პურს ჭამდნენ. ღმერთს კი არ უხმობენ. ხელი გაიწოდეს, შვიდობის მსურველთა წინააღმდეგ დაარღვიეს ახლა. ჩვილია მათი ბაგეები, გულში კი ომი აქვთ. ძალას მოიკრებენ ცუდი საქმეებისთვის, მოითათვირებენ მახეების დაგებას, ამბობენ, ვინ შეამჩნევს მათ.